უკრაინაში კრემლის მიერ მშვიდობიანი მოსახლეობის ხოცვის ფონზე ილია მეორის მისალოც ტექსტს რუსეთის პატრიარქისადმი მწვავე კრიტიკა და ფართო საზოგადოებრივი რეზონანსი მოხვა. ამ რთულ დროში გისურვებთ ჯანმრთელობასა და ყველა ღვთაებრივ სიკეთეს, წერს საქართველოს პატრიარქი კირილს, რომელიც პუტინის ომის მთავარი რელიგიური იდეოლოგია. სწორედ რუსეთის პატრიარქია ის პირი, რომელიც მოსახლეობას უკრაინის წინააღმდეგ ომში წასვლისკენ მოუწოდებს, სანაცვლოდ კი ცოდვების მიტევებას პირდება. მეორის წერილში სხვა ფრაზებიცაა, რომელიც საზოგადოებაში აღშფოთების მიზეზი გახდა. გისურვებთ, რომ თქვენი და საერთო ძალისხმევით, რაც შეიძლება მალე აღდგენილიყო სამართლიანობა უფალმა დაგიცვათ თქვენ და თქვენი სატმოსო. დღეს სინოდის წევრი მიტროპოლიტი ნიკოლოზი, რომელიც ცოტა ხნის წინ დაბრუნდა მოსკოვიდან, ილია მეორის წერილის დაცვას შეეცადა, მაგრამ განმარტებები შინაარსობრივად არანაკლებ მძიმე გამოდგა. რატი წვერა ვა მოისმინა შეფასებები? საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის საჭეთ მკრობლის წერილი უკვე შეფასთა როგორც რელიგიური რევერანსი. თეოლოგების თქმით, წერილის შინაარსი დაცლილია მორალისგან, არაადეკვატური და არასახელმწიფოებრივია. მიუხედავად კრიტიკისა, დღეს წმინდა სინოდის წევრებმა დაიცვეს საქართველოს კათალიკოს პატრიარქი, მათ შორის გამოირჩეოდა ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტი მეუფე ნიკოლოს ფაჩუაშვილი. Церковь молится о том, чтобы брань сияла. Эклесия изъяряет, что ту винмес мовалеобис грдзноба, пицис шесрулебис ауцлеблоба амоцравებს. თავისი მოწოდების ერთგული რჩება და სამხედრო მოვალეობის შესრულებისას მოკვდება, მაშინ ის უეჭველად ჩადის თავგანწირვის ტოლფას ქმედებას. ის თავს წირავს სხვებისთვის და ამიტომ ჩვენ გვჯერა, რომ ეს მსხვერპლი განწმენს ყველა ცოდვას, რაც ადამიანმა ჩაიდინა. ცოდვების გაწმენდით რუსეთის პატრიარქი იმ ჯარისკაცებს ანუგეშებდა, რომლებიც უკრაინაში ბავშვებს აწამებდნენ, აუპატიურებდნენ და ბოლოს კლავდნენ. კირილ პირველი უკრაინაში ინტერვენციას სხვადასხვა მიზეზით ამართლებდა. მათ შორის ირწმუნებოდა, რომ ომის დაწყების მიზეზი დონბასელების პროტესტი იყო გეიმარშზე. ეს კი საქართველოს კათალიკოს პატრიარქის ილია მეორის მისალოცი ტექსტია კირილის 76 წლის იუბილეზე. თქვენო უწმინდესობა, ქრისტეს მიერ სიყვარულით გილოცავთ დაბადების დღეს. ამ რთულ დროს გისურვებთ ჯანმრთელობასა და ყველა ღვთიურ სიკეთეს. ასევე გისურვებთ, რომ თქვენი და საერთო ძალისხმევით, რაც შეიძლება სწრაფად აღდგეს მშვიდობა რუსეთსა და უკრაინას, ასევე ჩვენ სახელმწიფოებს შორის. დაედაგიფაროთ ღმერთმა თქვენ და თქვენი სამწყსო. სიყვარულით ქრისტეში ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. რუსეთის პატრიარქის არაერთი პროპაგანდისტული გამოსვლის მიუხედავად, რომელიც მას ომის წასახალისებლად თებერვლის შემდეგ ჰქონდა, საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის საჭეთ მყრობლის ურთიერთობა და დამოკიდებულება მისდამი არ შეცვლილა. თუმცა ამ დამოკიდებულებაში ქვეტექსტებს კარგად ხედავენ თეოლოგები. ადამიანი, რომელიც აკურთხებს ომს, ადამიანი, რომელიც აკურთხებს ადამიანების სიკვდილს, ადამიანი, რომელიც აკურთხებს აი ამდენ უბედურებას, ამდენ კატასტროფას, მას დაბადების დღე მიულოცო, ეს არის ამორალური საქციელი. მე ადრე ვთქვიდა კიდე გავიმეორებ, რომ ჩვენი სასულიერო პირების ყველა, თითქმის ყველასი პრობლემა არის მენტალური და არა თქვათ რაღაც კომპრომატები, ან თქვათ ფინანსური დახმარება და ასე შემდეგ. მათი სამშობლო არის რუსეთში. რუსეთის ეკლესია პატრიარქ კირილის მეთაურობით ამ ომს ამართლებს, ლოცავს ჯარისკაცებს და პირდაპირ რაღაც ინდულგენციას უწესებს, რომ ყველა ჯარისკაცი რაღაცნაირად ცოდვები ჩამოერიცხებათ მათ და სამოთხეში მოხვდებიან თითქოს. პატრიარქის რელიგიური რევერანსით სავარაუდოდ თავად კირილიც მოიხიბლა. მილოცვის ტექსტი რუსეთის საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე იძებნება. 9 მართლმადიდებლური ქვეყნის პატრიარქიდან რუსეთის პატრიარქს უბილე მხოლოდ 2-მა მიულოცა. მათ შორის საპატიო ადგილი დაიკავა საქართველოს კათალიკოს პატრიარქმა. ილია მეორის მილოცვის ტექსტზე კითხვები დაისვა სამების საკათედრო ტაძარში, თუმცა კითხვებზე პასუხს გაექცა პატრიარქის მოსახდრე. მეუფეო, თქვენ მიულოცავდით კირილს. თქვენ კირილს მიულოცავდით. მეუფეო. თეოლოგებისთვის და საზოგადოების დიდი ნაწილისთვის რუსეთის პატრიარქისადმი დაწერილი მილოცვის ტექსტი მორალისგან დაცლილი, არაადეკვატური და არასახელმწიფოებრივია. თუმცა ტექსტის შინაარსში პრობლემას ვერ ხედავს მეუფე ნიკოლოზი. ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტი დღეს კირილის რიტორიკასაც იმეორებდა. რაც უკრაინაში დღეს ხდება, საქართველოს ეს გაიარა ჯერ კიდევ 90-იან წლებში. ჯერ და მე 2008 წლის ომში და ეს არ არის საკმარისი საფუძველი იმისა, რომ პატრიარქმა პატრიარქთან ურთიერთობა გაწია. არასწორია რა. ბოლოს რუსეთის პატრიარქს დაუსვეს ეს შეკითხვა, მე რაც ვიცი, მეგეუნები და მან თქვა, რომ მე არავარ მარტო მოსკოვის და რუსეთის პატრიარქი, ეს არის სრულიად რუსეთის პატრიარქი და მის ტერიტორიაზე მიმდინარეობს ეს ომი. ასე რომ იმის თქმა, რომ პატრიარქი იმას, რა ქვია, მე სიუჟეტი ვნახე და იმიტომ გეუნებით, რომ იმას ხუმბარებს, მირონს ხებს და ისე აგზავნის სასროლოდან, რომ ხალხი დაკოცოს, ეს არის ტყვილი.
სწორედ რუსეთის პატრიარქი ფიქრობს, რომ ომი გამართლებულია, რადგან ის რუსეთის კანონიკურ ტერიტორიაზე მიმდინარეობს. მოსკოვიდან ახლა დაბრუნებულმა მიტროპოლიტმა ეს ტექსტი, როგორც ჩანს, კარგად დაიმახსოვრა. თუმცა მეუფე ნიკოლოზის ეს გზავნილი არ უკვირთ მათ, ვინც სასულიერო პირს კარგად იცნობს. ნიკოლოზ ფაჩუაშვილი იყო მოხსენიებული ევროპელი სპეცსამსახურების მიერ გამოგზავნილ გრუს აგენტების სიაში, ანუ ის ტიპიურად გრუს აგენტი აკეთებს თავის გასაკეთებას. წერილი, რომელიც ჩვენ ვიხილეთ რუსეთის პატრიარქის მიმართ მისალოცი სახით, არის მორიგი, უთავმოყარეობა, უპრინციპობა, არასახელმწიფოებრიობა და ანტიქრისტიანობა საქართველოს ცრუ პატრიარქისა. და როდესაც ამბობს, რომ ქრისტეს მიერი სიყვარულით ულოცავს, მინდა ვთქვა, რომ ამ ორ ადამიანს არაფერი აქვს საერთო ქრისტესთან და ქრისტეს მოძღვრებასთან. რუსეთის პატრიარქი, ეგრეთ წოდებული რუსული სამყაროს ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი და იდეოლოგია. სპეციალისტების თქმით, ეს იდეოლოგია არაფრით განსხვავდება ნაციზმისგან და ბოლშევიზმისგან. სწორედ რუსეთის პატრიარქის განცხადებების გამო სასულიერო პირი უკვე შევიდა ბრიტანეთის მიერ სანქცირებულ პირთა სიაში. საქართველოს საპატრიარქო რუსეთის ეკლესიისადმი ლოიალობას იჩენს. ამ ფონზე უკრაინის რადაში კანონპროექტი დარეგისტრირდა, რომლითაც ქვეყანაში რუსეთის მართლმადიდებლური ეკლესიის საქმიანობის აკრძალვა სურთ.